პანდემიის პირობებში უსაფრთხოების წესების დაცვის მიზნით არჩევნების კენჭისყრის დღესთან დაკავშირებით რიგი ცვლილებები იგეგმება. ინიცირება ამჯერად მხოლოდ წინადადების დონეზეა და საარჩევნო უბნის მოწყობას, ხმის მიცემის პროცედურას, გადასატანი ყუთის ტრანსპორტირებას, კომისიის დისტანცირებას და სხვა არჩევნებთან დაკავშირებულ მნიშვნელოვან საკითხებს ეხება. კენჭისყრის პროცედურებზე დაანონსებული ცვლილებები ბუნდოვანია და დახვეწას საჭიროებს. ასეთია თემაზე ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ქუთაისის ფილიალის თავმჯდომარის ზაალ გორგიძის კომენტარი. მისი თქმით, ცვლილებები საარჩევნო კოდექსში მარტივი და გამჭვირვალე უნდა იყოს და ანონსებული ცვლილებები კი ბევრ კითხვის ნიშანს შეიცავს. ბევრი ცვლილება იქნება, სხვადასხვა ცვლილებები იქნება კენჭრის დღესთან დაკავშირებით. თუ როგორ მოხდება საარჩევნო უბნის მოწყობა, ამორჩევლის შემოსვლა, მიღება უბანზე და ასე შემდეგ. ეს გარკვეულწილად რაღაც გარკვეულ პრობლემას, რა თქმა უნდა, გამოიწვევს. ის ცვლილებები, რომელიც ამჟამად გაჟღერდა თუ რა იქნება საარჩევნო დღისათვის, ეს არ არის იმდენად გამჭვირვალე და ზოგადად ცვლილება, რომელიც შევა და უნდა იყოს სწორედ საარჩევნო დღეს დაუკავშირდეს, უნდა იყოს უპირველეს ყოვლისა მარტივი მოქალაქეებისათვის და აუცილებლად უნდა იყოს გამჭვირვალე და არ უნდა იყოს რთული. დაანონსებული, როგორცა თუ როგორ ჩატარდება კენჭრის დღე, ჯერჯერობით ეს დახვეწას საჭიროებს, სამართლებრივ ცვლილებებს საჭიროებს, რადგანაც ამ კუთხით ძალიან ბევრი ხარვეზი არის, ამიტომ სანამ შევა ცვლილების საარჩევნო კოდექსში, გასათვალისწინებელია რიგი რეკომენდაციებისა. თუკი ეს რეკომენდაციები არ იქნა გათვალისწინებული, ამ ტიპად მიღებული საარჩევნო პაკეტი გამოიწვევს, რა თქმა უნდა, ძალიან ბუნდოვნებას, ბუნდოვანი მხარე ექნება მას. ხარვეზები შეიძლება დასახელდეს უამრავი რამ, იქ საუბარია იგივე გადასატან საარჩევნო ყუთით, როგორ იქნება ხმის მიცემის პროცედურები, როგორ იქნება იგივე დისტანცირება საარჩევნო კომისიის, როგორ იქნება ამორჩევლის მიღება. ამ ყველაფერზე წინა საარჩევნო უკვე გაჟღერებულია თუ რა ცვლილებები იგეგმება. იქ საუბარია ასევე თუ როგორ გადაიგზავნება მონაცემები ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში. გადაიგზავნება უბნიდან, როგორც იგზავნება თუ გადაიგზავნება უბანი გადაცემს საარჩევნო კომისიას და საარჩევნო კომისია გადაცემს ცენტრალურ საარჩევნო კომისიას.